მისწრაფებისა კიდევ ერთხელ გვენუყურებთ გურიერს 9 საათზე. Მართსაჯულების რეფორმის ფარგლებში მომზადებული კანონპროექტები საქართველოს პარლამენტმა ვენეციის კომისიასა და ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისში გაგზავნა. ჯამში საუბარია 5 დოკუმენტზე, მათ შორის არის ცვლილებები საერთო სასამართლოების პერსონალურ მონაცემთა დაცვისა და საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ. მართველი გუნდი დასავლეთიდან დადებით შეფასებას ელის. 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებისთვის ალიბის შექმნის მცდელობა დაფასებს ქართული ოცნების მხრიდან გაგზავნა. Nu documentez opoziția. Nu cred că dimisaru este qualificat examenul Veneției Comisiei și unde găsim modestrom. Sabolo Jamshi este araris reformele ugulis pop sa samartlo sistemas ugulis pop anticorupțiul sa agentul stase și amne este araris reformele romlebit realrot tormeti puncte șesfuleba sem sahureba. Sabolo Jamshi este araris холодam холод ზოგიერთ შემთხვევაში არც კი ფასადური ცვლილებები, რომლებიც 12 პუნქტს ვერ შეასრულებს. რეალურად ოცნება 12 პუნქტს კი არ ასრულებს, არამედ ალიფს იქმნის, რომ თითქოს რაიმეს ასრულებს. მართსაჯულების საკითხი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი 12 პუნქტიან გეგმაში. ჩვენ ამ საკითხზე ვიმუშავეთ პროაქტიულად, ძირითადად მუშაობა მიმდინარეობდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან არსებულ სამუშაო ჯგუფში. ხარდია მოლოდინები გვაქვს პოზიტიური, ვინაიდან სამუშაო ჯგუფებში მუშაობა იყო საკმაოდ ნაყოფიერი. Concretul შედეგებზე და კონკრეტული პრობლემების გადაჭრაზე ორიენტირებული და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ეს პაკეტი სრულად პასუხობს ამ გამოწვევებს. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით მადრიდში ოფიციალურ შეხვედრას განაგრძობს. შეხვედრები დაგეგმილია ესპანეთის სამეფო კონგრესის პრეზიდენტთან, ასევე ევროპულ საქმეთა ურთიერთობის კომიტეტისა და საგარეო საქმეთა ურთიერთობის კომიტეტის წევრებთან. შალვა პაპუაშვილი უკვე შეხვდა სენატის თავმჯდომარეს. ვიზიტის მთავარი მისია საქართველოს ევროპულ გზაზე ესპანეთისგან მხარდაჭერის მორიგი დასტურის მიღება. ანალოგიური მიზნით მადრიდიდან საქართველოს დელეგაცია ლისაბონში მიემგზავრება. Vekneva shepedrebi Espanეთის სამეფოს კონგრესის წარმომადგენლებთან, vekneva shepedra კონგრესის პრეზიდენტთან, ასევე ესპანეთის სამეფოს კონგრესის ევროპულ საქმეთა ურთიერთობის კომიტეტის წევრებთან და საგარეო საქმეთა ურთიერთობის კომიტეტის წევრებთან. Ჩვენი მოლოდინი ამ შემთხვევაშიც არის ის, რომ ჩვენს კოლეგებისგან მივიღებთ მხარდაჭერას ჩვენს ევროინტეგრაციის გზაზე და ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით მომზადებული ალტერნატიული ტოქსიკოლოგიური დასკვნის გადაცემას ადვოკატი პრეზიდენტისთვის გეგმავს. შალვა ხაჭაპურიძე სალომე ზურაბიშვილთან პირისპირ შეხვედრასაც არ გამორიცხავს. მისი თქმით, ამ ეტაპზე ისინი საქართველოს პრეზიდენტისგან შეწყალების თხოვნას არ აპირებენ. ველოდებით საერთაშორისო სამედიცინო საექსპერტო დასკვნას, რომელიც უნდა გასცესა ცენტრმა ემპათიამ უკვე დასვენაზე მუშაობა დამთავრებულია. დასვენას გადავცემთ საქართველოს პრეზიდენტზე და ალბათ არ გამორიცხავ, რომ მოხდეს მასთან შეხვედრა. ვერ გეტყვით სალომე ზურაბიშვილი რას იზავს, რა დასვენებს გააკეთებს, შეწყალება არ ვიცი რას იზავს, შეიწყალებს, არ შეიწყალებს, ჩვენ ამას ყოველ შემთხვევაში ამ საკითხს ამ ეტაპზე არ ვაყენებთ. მედიასთან პირველ კომენტარს აკეთებს ხარაგაულში სისხლიანი დაპირისპირების შედეგად დაჭრილი მამაკაცი. ირაკლი კიკნაძე იმ პირის ვინაობას ასახელებს, ვინც ცეცხლი გახსნა და ამბობს, რომ ნუკრი თხელიძე მათთან სტუმრად ნაცნობმა მიიყვანა და რომ მანამდე მას არ იცნობდა. კიკნაძის თქმით, სროლის შემდეგ თხელიძე კიდევ ერთ მამაკაცთან ერთად ადგილიდან მიიმალა. ინციდენტის შედეგად სოფელ პატარა ხარაგაულში დაიღუპა 40 წლამდე ასაკის გუჯა ბერაძე. გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახულობისა და მკვლელობის მცდელობის მუხლებით მიმდინარეობს. ჩემი ჭიშკართან მოიყვანა ჩემი დის კლასებმა და არ ვიცი მე კი არაფერი. არ იცნობდით? არა, მანქანა გავაკეთეთ და შეშასვლა პოვდი და მოვიდნენ მაგ პერიოდში. ორი ჭიქა დალიეს და მე გუჯა მოვიდა და რაღაცა ციხის თემაზე ლაპარაკობდნენ რაღაცას. ასვამი იყო? კი. საკმაოდ. პირველი მე მესროლა, იმიტომ მანქანის წინ პირველი მე ვიდექი. შემდეგ მე ორი გასროლა გავიგონე და მე მანქანას ამოვეფარე. ესენიც გაიცხნენ და მარშრუტკაში ჩაჯდნენ და გაიქცნენ. რამდენი იყვნენ? ორნი იყვნენ. ერთი სროლა და? კი. აღნიშნავდა ორივე ქორმოკიდურის არეში ცეცხლის სროლი ჭრილობები. რენტგენოლოგიურად სლოვანი დაზიანება ნანახი არ იქნა, ჩაუტარდა ჭრილობის პირველადი ქირურგიული დამუშავება. ამჟამად მიმდინარეობს უგზელდება სტაციონარული მკურნალობა. ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. პედოფილიის ფაქტიში და ქართლში გარყვნილი ქმედების ბრალდებით დაკავებულია 60 წლის მამაკაცი. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებული და მსხვერპლი 13 წლის მოზარდი ნათესავები არიან და მეზობლად ცხოვრობენ. Მამაკაცის მხრიდან გარყვნული ქმედების შესახებ მოზარდმა გაამხილა. სასამართლო მამაკაც წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა. პროკურატურის ინფორმაციით, არასრულწლოვნის მიმართ სექსუალური ხასიათის ქმედება ძალადობითა და მუქარით რამდენჯერმე მოხდა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს ხანგრძლივი პატიმრობა ელის. Ვიცი რომ ბიძარია გოგოსი. უბრალოდ მიდიოდა ხოლმე იმასთან, რა ქვია. არ ვიცი გზამდიდა ხოლმე დედამისი და. ხო, საჭმელი მიგად მოხდა ხოლმე და მიქონდა სხვა ისე არაფერი. ძალიან ისეთი წყნარი კაცი იყო, ეხა აივნიდანიც ქირებოდა სულ და რავი გარეთ მაგას გამოსულს ისე რა ქონია. მიდიოდა ამ ოჯახში, ქონდა შეხება. არა, საერთოდ არა. საერთოდ არ აი აქეთ ამ ტერიტორიაზე არ გამოგსულა ეს კაცი. გამოძიებით დადგინდა რომ ბრალდებულმა სხვადასხვა დროს 13 წლის არასრულწლოვნის მიმართ ძალადობით და ძალადობის მუქარით სექსუალური ხასიათის ქმედება განახორციელა. სამართალდამცველებმა ბრალდებული აღნიშნულ დანაშაულზე შეტყობინების შესვლის დღესვე 20 ნოემბერს დააკავეს. მას ბრალდება არასრულწლოვნის მიმართ ძალადობით და ძალადობის მუქარით განხორციელებული სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედების ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელი სახით და ზომად 15-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ახალშობილი სიცოცხლე მსხვერპლა ზაპოროჟიეში საავადმყოფო სამშობიარო განყოფილებაზე რუსული ჯარების თავდასხმას ადგილზე სამაშვილო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. 3 ადამიანი შეეწირა ოკუპანტების ავიაიერიშებს ხერსონის ოლქში, ზიანი მიადგა რეგიონის 12 დასახლებას. რუსულმა ძალებმა ადგილობრივი თემების მერები გაიტაცეს, რომლებმაც რუსეთთან თანამშრომლობაზე უარი თქვეს. გადაცებული მაღალჩინოსნების ზუსტი ადგილსამყოფელი პოლიციისთვის ამ დრომდე უცნობია. რუსულმა ჯარებმა 50-ზე მეტი ჭურვი ისროლეს სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებების მიმართულებით. დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები. Am წუთებში განგაში სიგნალია გამოცხადებული დნეპროპეტროვსკის ქალაქ ნიკოპოლში. მოსახლეობას თავშესაფრებში დარჩენისკენ მოუწოდებენ. ჯარისკაცების ცხედრების გაცვლის ოპერაციის ფარგლებში ოკუპანტებმა უკრაინელებს 33 სამხედრო მოსამსახურის ცხედარი გადასცეს. ისინი თავიანთ ოჯახებში გადაასვენეს. ილია მეორე რუსეთის პატრიარქს კირილს დაბადების დღეს ულოცავს. ქრისტეს მიერ სიყვარულით გილოცავთ დაბადების დღეს. ასეთ რთულ დროს გისურვებთ ჯანმრთელობას და ღვთის წყალობას. ასევე გისურვებთ რომ თქვენი და საერთო ძალისხმევით რაც შეიძლება მალე აღდგეს სამართლიანობა და მშვიდობა რუსეთსა და უკრაინას შორის, ჩვენ სახელმწიფოებს შორის. ნათქვამია მისალოც გზავნილში, რომელიც რუსეთის საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელდა. სომხეთში დღეს ვლადიმერ პუტინს ელოდებიან. რუსეთის პრეზიდენტი ერევანში კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის სამიტის ფარგლებში ჩადის. იგეგმება ნიკოლ ფაშინიანთან შეხვედრაც. ვიზიტამდე ერთი დღით ადრე ერევანში სომხეთის პროდასავლურმა ოპოზიციამ აქცია გამართა. ისმოდა რუსეთისა და ომის საწინააღმდეგო ლოზუნგები. ოპოზიციური ალიანსი კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციიდან სომხეთის გასვლას ითხოვს. და ძლიერი მიწისძვრა თურქეთში დაშავდა 22 ადამიანი, აქედან ერთის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ცელდება. მიწისძვრის სიმძლავრე 6.1 მაგნიტუდა შეადგინა. კიდევ ერთი 4.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა პირველი ბიძგიდან დაახლოებით 20 წუთში მოხდა. ეპიცენტრი ქვეყნის დასავლეთ ნაწილში ქალაქ დეჯეს მახლობლად იყო. თურქული მედიის ცნობით მიწისქვეშა ბიძგები გრძნობოდა სტამბოლსა და ანკარაშიც. საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა ნიუ-იორკში. შეკრებილებს სიტყვით მიმართა საქართველოს ელჩმა. დავით ზალკალიანმა განსაკუთრებული აქცენტი გააკეთა ქართველი ხელოვანების როლზე ორმხრივი ხალხთაშორისი ურთიერთობების განვითარებაში. შედგა გალა კონცერტი ქართველი და ამერიკელი საოპერო მომღერლების მონაწილეობით, ასევე ღვინის პრეზენტაცია და ქართველი მხატვრის სეთერ ჭკადუას ნამუშევრების გამოფენა. იყო ულამაზესი, ფანტასტიკური საღამო, რომელიც გვაჩუქეს ჩვენი ოპერის სოლისტებმა. საღამო იყო დასტური იმ ძალიან მყარი კულტურული კავშირებისა, რომელიც არსებობს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ჩვენ ძალიან გვინდა რომ მსგავსი საღამოები იყოს რაც შეიძლება ხშირად, როგორც აქ ამერიკაში, ისე საქართველოში. ბავშთა რეაბილიტაცია აბილიტაციის მულტიდისციპლინური მომსახურების ცენტრი ამოქმედა ყვარელში. ის ამჟამად შეზღუდული შესაძლებლობების და სპეციალური საჭიროებების მქონე 40-ზე მეტ ბავშვს ემსახურება. პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით ასოციაცია ანიკასა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით განხორციელდა. ცენტრის გახსნის ოფიციალურ ღონისძიებას ხელისუფლების არასამთავრობო სექტორისა და ევროკავშირის წარმომადგენლები დაესწრნენ. Scoalis municipalității găușenit, băușta sariebilitației centri. Agneșnuli centri moimsăxure ba ormosan de beneficiari, treida nu caie mire ben moimsăxure ba sfârșitul beneficiare be, astfel date bitatai săxeba matio jachistaiul vizez. Băușta adreul găuntare bis, coi program is parlepsi, centri moimsăxure ba nul dantrametlan, șezgudul șezlabul bis, pune pireps, centri moimsăxure ba găuțevs. Სამხალხო საზოგადოება, კახეთის სამხარო განვითარების ცენტრი და ასევე მისი პარტნიორი თელავის განვითარების და განვითარების და დასაქმების ცენტრი. დღეს გიორგობა, დღესასწაული, რომელიც საქართველოში განსაკუთრებით უყვართ, ტაძრებში დილიდან წირვალ ლოცვაში ასრულდება. მართლმადებელი ეკლესია წმინდა გიორგის ხსენებას ორჯერ აღნიშნავს. 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე წამების დღეს. დღევანდელი დღე საქართველოში უქმედაა გამოცხადებული. Asta e o curierii de 9 საათზე მე 10-მდე უნდა დაგემშვიდობოთ დროებით.